მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია მომღერალი ნინა წრიალაშვილი. როგორ ახალი დინა? მოგესალმებით. ნერვიულობ და არ ვიცი რატო ნერვიულობ. ზოგადად არ ნერვიულობ ხოლმე. Ну ნერვიულობ. კარგი ვეცდები, არ ვენერვიულობ. წინა სტუმრის კითხვა უნდა დაგესო ბუკა პეტრიაშვილი, თუ იცი ეგეთ. კი, როგორ არა, ვიცნობ უკვე. მე რა ვქნა მეო. ესეთი კითხვა. შენ ბუკამ რა უნდა ქნას და მოდი ჩვენ და ყველა იმ ადამიანს ბუკასაც უყარ საქართველო, ვიცი? ერთად გადავარჩინოთ საქართველო. რა გულისხმობ გადარჩენაში? მე მგონი საქართველოს გადარჩენა ჭირდება. ეხა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვისგან? არ ვიცი ვისგან, რისგან გეტყვი, იმიტომ რომ არაფერი არ ხდება ქვეყანაში. აჰა. გავიჭედეთ ერთ გავჩერდით არა, უკან მივდივართ უკვე. და ძალიან მენანება ის ყველა რეფორმა, რომელიც აქამდე მიდიოდა წინ და ხა არაფერი არ ხდება და ჭირდება ამოქმედება ქვეყანას და ძამბურ სფეროს, ყველა სფეროს მე მგონი. ვინ შეძლებს შენი აზრით? ნამდვილი პატრიოტები, ვისაც მართლა უყვარს ქვეყანა. აი შენი აზრით ვინ არის ეგეთი? მე ვარ ეგეთი. დარწმუნებული ვარ. არა, მე იმას კი არ ვამბობ, რომ ქვეყანას გადავარჩენ. არიან პატრიოტი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ რომელსაც სურთ, რომ მათმა შვილებმა იცხოვრონ უკეთეს ქვეყანაში, რომელსაც სურთ, რომ თვითონ იცხოვრონ უკეთეს ქვეყანაში და სხვა ინტერესები არ აქვთ. პირად ინტერესებზე ზემოდაყენებენ, ანუ ქვეყნის ინტერესებს. პოლიტიკოსო და სხვა რაპირებს შემო? არა, არ გამოვიდოდა ჩემგან, იმიტომ რომ ქართლელი ვარ და პირდაპირ ვიცი პირში მიხვა. დიპლომატია მაკლია. როგორი მომღერალი ხარ? მე არ ვარ მომღერალი. აბა ვინ ხარ? მე გეტყვით ხარ ვარ. აა, ჩემი ჰობი არის სიმღერა. ვოკალისტი არ ვარ, არც ერთხელ არ ყოფილვარ ვოკალისტ გაკვეთილზე. უბრალოდ მაქვს ძალიან კარგი სმენა. მიყვარს მუსიკა, ბევრად კარგად ვუკრავ ვიდრე მღერი. აა, მუსიკოსები ამბობენ, რომ კარგი ტემბრი მაქვს. ანუ ძლიერი ხმა არ მაქვს, მაგრამ დამახასიათებელი ტემბრი მაქვს, რაც თურმე ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ არ უნდა გავდეს ხვას. მე ვფიქრობ, რომ არ გვაქვს. ცუდია თუ კარგი, ცუდად ღერი თუ კარგად ღერი, არ გვაქვს ხვას. ინდივიდუალიზმი ვფიქრობ, რომ უკვე ნებისმიერ საქმეში კარგი არის. აა, ვერ გეტყვით, რომ გიჟდები ჩემ დამღერზე, თუმცა ერთი ორჯერ მომწონებია საკუთარი ნამღერი. აა, და მე გამიმართლა, ასე ვიტყოდი. ჩავწერე ერთი სიმღერა, რომელიც გახიტდა. მას შემდეგ მეძახდნენ კონცერტებზე. აა, მიხდიან ფულს და ეს არის ჩემ დამატებითი შემოსავალი და რატომაც არა. რომელ ნოტი იყვარს? ნოტი ფა მინორი მიყვარს. აჰა. კომპოზიტორი? ქართველი? აა, თუნდაც არა ქართველი. რავი, ზოგადად. ქრისი ჯოსი მიყვარს ძალიან. ძალიან მიყვარს გატო ბარბერინი, კიდე მიყვარს. არ ვიცი, კლასიკოსებიც მიყვარს. გიჟდები მოცარტზე, ბავშვები და გეტყვით რატო. აა, ვიყავი პატარა, სადღაც 7 თუ 8 წლის და ვნახე პირველად ფილმი ამადეუსი და იმდანეთ იმოქმედა ჩემზე ამ ყველაფერმა, რომ ორ დღეში მქონდა მუსიკალურ სკოლაში გამოცდა. და შოსტაკოვიჩი უნდა შემესრულებინა და გავათენე და გამოცდა და ჩემ პედაგოგსაც არ უთხარი და ეგონა რომ შოსტაკოვიჩს უკრავდი და გავედი და დაუკარი მოცარტის ფანტაზია. გაგიჟდა ჩემი პედაგოგი და მახსოვს პატარა თითები მქონდა ოქტავას ვერ წლებოდი, მაგრამ მეჩხუბა ძალიან. და აი ამ რაღაცა ბავშვობიდან განსაკუთრებით მიყვარს მოცარტი. იმიტომ რომ მისი ბიოგრაფია როგორი ძალიან დღემდე რაღაცნაირად ჩამყვა. უნიჭო მომღერლები თუ შეგიძლია ჩამომითხო. ქართველები. უნიჭო მომღერლები? უნიჭო მომღერალი მე მგონი არ არსებობს. არ ვიცი, რაღაცაში მაინც ექნება ნიჭი. ხა ვიღაც მეც ვარ ალბათ უნიჭო მომღერალი. აი, ცუდი მომღერალი ვინ არის შენი აზრით? აა, ჩემთვის მომღერალი როდის არის იცი უნიჭო, როცა მღერის, შეიძლება ძალიან მაგარი ტექნიკა ქონდეს. იმ მართლა იმიტომ არ ვამბობ, რომ მე ვთქვა, არ გამოირჩევი ვოკალური მონაცემებით. აა, შეიძლება მღერის ძალიან სუფთად, ზუსტად, ძალიან დიდი დიაპაზონი აქვს, მაგრამ არაფერი არ გრჩება რომ მღერის და რაღაც. აი, რაღაც უნდა დამრჩეს, ან და ვისგან არ გრჩება? ვისგან არ მრჩება? აუ, არ ვიცი, არ მინდა ხა მაგაზე ლაპარაკი. არ მოდი რა, არ მინდა, ჩემი კოლეგები არიან და აქედან გამომდინარე, თავ შევიკავებ, თუმცა
ძალიან ხშირად საუბრობ ხოლმე ვიცი რა ეს ნინა ვერ გავიგენ რაღაც ანრი ჯოხაძე მეუნეო ხოლმე რა ვერ ახსენე შენ ფენომენია რა არც მერლინ მონრო არ ხარ და ას ვიტნი ჰიუსტონიო და 10 წელია რეიტინგი გაქოდა არ ვიცი რა ხდება შენი აზრით ხალმა ორგაზმის იმიტირება უფრო კარგად უნდა ისოდეს თუ ხინკლის მოხვევა იმიტირება რა უბედურება არ გაიკეთებია ეგ არასდროს. არა მე ჯამთელიო. მე ჯამთელიო, არ ვიცი. ხო, არც გაგიგია რომ ეგრე აკეთებენ. კი, გამიგია. აი არ ვიცი. მეც გამიკეთებია იმიტირება. ერთი ორი ჯერაა. მე დაიჯერე. ისე რატო მე მამაკაცებს დავაჯერე? ალბათ დავიჯერე, იმიტომ ალბათ დაიჯერეს, არ ვიცი. ხო. რამოდენიმე მიზეზი არსებობს ამისი, როდესაც მე ვფიქრობ ქალი აკეთებს ორგაზმის იმიტირებას. ერთი ის, რომ მამაკაცებს ხო გონიათ, რომ მხოლოდ ამ მაშინა ეკარგებათ ღირსება, როცა თქვათ სექსუალური პრობლემა იქნება რა, თუნდაც ან თვითონ ექნებათ პრობლემა, ან ქალი ვერ დააკმაყოფილოს. Ну, ეს პრინციპში ძალიან ცოტა პროცესი აქვს ამის კომპლექსი, რომ ქალი ვერ დააკმაყოფილოს, თავარია თვითონ იყვნენ დააკმაყოფილებული და ქალს მინდა ეცებს. თუმცა ქალები ფიქრობენ ხოლმე პირიქით ალბათ, რომ მამაკაც აი ეს ღირსება არ შეელახოთ და იმიტაციას აკეთებენ. ან ეზარება თუნდაც რომ მალე დამთავრდეს სექსი და ვითომ უკვე ორგაზმს არ ვიცი შეიძლება ესეც არის. ხო, არ ვიცი რატო აკეთებენ ეს. ხინკლის მოხვევა თუ იცი? გამიკეთებია ხინკალი და პრინციპში რასაც მომიდა ყველაფერი გამომდის, მაგრამ ძალიან მეზარება საჭმლის კეთება. მე როცა ვაკეთებ ბევრს ჭამ, მე ვსუქდები. დროც არ მაქვს და არ მიყოს მირჩევნია თქვათ კინოს უყურო ვიდრე ხინკალი გავაკეთო. და ისგან იღებ ყველას დიდ სიამოვნებას. ყველას დიდ სიამოვნებას გაჩნია პერიოდებს თუ ცოტა მძიმე პერიოდი მაქვს და ცოტა მგონია რომ დეპრესია მაქვს, მარტო ყოფნამ სიამოვნებს ძალიან. მარტო ყველაზე კარგად ვერთობი. როცა არ გაქვს დეპრესია? რისკ მოგზაურებაზე ვკიშდები. შემილია ბოლო ფული დავხარჯე, ვალი ავიღო და წავიდე სამოგზაურად. აუცილებელი არის რომ თქვა შოპინგით დავკავდე, ფეხი დავდივარ ბევრს, რაღაცებს ნახულობ. მიყვარს კიდე ევროპის სოფლები მიყვარს. რატო? არ ვიცი, აი იტალიის სოფლები მიყვარს, ხანაერი სუნი არის კიდე იქ. აი მაგალითად ტოსკანას მხარეზე ვკიშდები, რაღაც სხვანაირი ხალხია, რაღაც საცხვანაირი არის იქ, არ ვიცი. თავისუფლების სუნი არის იქ რა. სოფლებშიც კი. პატრიოტიზმი რა არის შენი აზრით? პატრიოტიზმი არის, როცა თავს გაწირავს საკუთარი ქვეყნის, თუნდაც რაღაცა ატარა ზამთრე წვლის შეიტან იმისთვის, რომ შენს ქვეყანაში თუნდაც ერთი რეფორმა, კარგი რეფორმა, რომელიც შემდგომ თაობას გამოადგება, ის გაამართლებს. თუნდაც, აი ძალიან მარტივად რო ავიღოთ. აუცილებელი არ არის, რომ ტანკის ქვეშ შევარდეთ. თუ საჭიროა, ალბათ ანუ მოგიწიოს შევარდები ტანკის ქვეშ. Ну, амазе მნიშვნელოვანი რა უნდა გააკეთო? თუ ეს შედეგს გამოიღებს, არ ვიწუწუნებ მე ეს აიქიო და თუ არსებობს აიქიო, არ ვიცი საერთოდ. აი, ადრე ვიღაც ქალებთან მოგივიდა შეტაკებად რა მოხდა? ცემა ძალიან, მაგრამ. რატო? რატო დაიყო მშვიდობიანი აქცია? სამხრივად გახსნელი იყო სამანქანო გზა, ეს იყო წინა საარჩევნო პერიოდი 2008 იყო, მახსოვს. და მქონდა კონცერტი და ვიყავ გამოპრანჯული, ესეც მახსოვს, იმიტომ რომ ცოტა თხელი კაბა მეცოქ უსლები და რაღაც ბეწვის ქუდი მეხურა. და მივდიოდი ჩემი გზით. იყო აქცია, მსვლელობა და რა დაინახეს რა ხუთიანი მაკეთა მანქანაზე გადამიდგნენ. და გააკრეს ჩემი მანქანის წინ გრეჩხას პლაკატი და ვერ ხედავდი ვერაფერს და გადმოვედი რომ მომეხსნა პლაკატი. და ძალიან მაგრამს, მართლა ძალიან მაგრამს, ეს დაკაწრული ვიყავი, მე და ხო ბიჭებმა, კი, ბოხც ქალები იყვნენ და ამიტომ არც მიფიქრია ხელი შებრუნება. ბიჭებმა გადამარჩინეს ჩამსვეს და მე ესეთი ისო არა ქვია, თავხედი, ვიტყოდი, ქუდი დამეკარგა და ქუდი სანამ ქუდი არ ვიპოვე, მანამ ვერ წავედი აქციაზე და მანქანას გადამიმტვრიეს. ნაციონალური მოძრაობა რატომ მოგწონდა? ნაციონალური მოძრაობა მე გეტყვით რატომ მომწონდა?
მომწონდა რა. ეხაც მოგწონს? ვთვლი რომ ბოლო პერიოდში მსგავსი ნაყოფიერი პარტია არ ყოფილა, ანუ მე გეტყვით, მე ვარ 36 წლის, მე მახსოვს ცხინვალის გავიზარდე გორში, 16 წლამდე, 15 წლამდე ცხოვრობდი. მახსოვს პერიოდი, როდესაც გორს ბომბავდნენ, მახსოვს 9 აპრილი და აღარჩა მოყვები სხვა შემთხვევები მოვლენები. მახსოვს უშუქობა, უგაზობა, კატასტროფა და ამ დროს ერთ მშვენიერ დღეს ვიტყოდი, მოვიდა ძალა, რომელმაც გვაიძულა, კარგი გაგებით გვაიძულა, გავხდარიყავით კანონმორჩილი, ელემენტარული, სანამ კანონმორჩილი გავხდებოდით, შუქი ქონდა გავთვით, ქუჩაში გასვლის არ გვეშინოდა, რაღაცა დაცულად ვიგრძენით თავი, რიგებში აღარ ვიდექით, გაჩნდა საშუალო ფენა, ახალგაზრდებს გაუჩნდათ რაღაცა ფული, თუნდაც იმის, რომ კინოში წავიდნენ, არაფერი არ ქონდა ჩვენ. და რომ ვადარებდი წინა წლებს, 2003-ში მე ვიყავი რამდენი წელს, ვარ 26 წელს, ახალგაზრდა ვიყავი, არც ბავშვი არ ვიყავი. მახსოვს ჩემი სტუდენტობა, არაფერი არ ხდებოდა და უცბად ჩამოყალიბდით სახელმწიფოდ. და მომწონდა იმიტომ, რომ როდესაც მე მიყვარს ძალიან მოგზაურობა და სხვა ქვეყანაში რომ მივდიოდი და მეკითხებოდნენ საიდან ვარ და ვამბობ რომ ვარ საქართველოდან, ჩემი ქვეყანა ყველა მიცის და მე მეამაყებოდა. და არ ვიცი, რატო არ მივხედავთ რაღაც შეცდომებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ვინც არ ფსარკეთებს, ის შეცდომასაც არ უშვებს, მე ასე ვფიქრობ. რომელ საგანს სწავლობდი კარგად? კარგად სწავლობდი, ფრანგულს სწავლობდი კარგად, ალგებრას სწავლობდი კარგად, გეომეტრია არ მიყვარდა, ბიოლოგიას სწავლობდი კარგად. ცუდად? ქიმიას სწავლობდი ცუდად, იმიტომ რომ ცუდი მასწავლებელი კი არ მყავდა, ძალიან საყვარელი ქალი იყო და სხვა თემებზე საუბრობდით ხოლმე და აი ესე მახსოვს, რომ სამწუხაროდ ქიმია არ ვიცი. წიგნის რომელიმე პერსონაჟი თუ შეყვარებია? გრაფი მონტეკრისტო მიყვარდა ადრე, მახსოვს. მომწონდა, არ ვიცი, რაღაცა ესე დუმალი ადამიანი რაღაც ბავშვობაში. უფრო კინოს პერსონაჟები მიყვარდება ხოლმე. აი რომელი? ბოლოს რომელი? ზოგადად კინო მიყვარს, არ ვიცი, ეს არის. აი რომებნები ურთიერთობიო, კინოს უყურებ ხოლმე და ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ. არ სხვადასხვა ჟანრის ფილმები მიყვარს, მაგალითად ძველი კინოც მომწონს მე პრინციპში. გიშდები, ძალიან მიყვარს მარლონ ბრანდო. როგორც სახეობი და როგორც მამაკაცი მე სიმპატიურებობდა სანამ ბოლოს ძალიან გასუქდებდა, მაგრამ მაინც ჰქონდა თავისი მომხიბვლელობები. გიშდები უკანასკნელი ტანგო პარიზში და ვთვლი, რომ ერთ-ერთი საუკეთესო საუნდტრეკი აქვს ამ ფილმს. ძალიან მომწონს, აი ზაბრისკი პოინტი. ეს ფილმი ნახე, შოკირებული ვიყავი პრინციპში, ის იმ ხელში დაბეჭდება მოახდინა, რომ მეორეც ნახე, ძალიან მომწონს, დოგვილი მომწონს და აი ფინალზე ვგიჟდები და ბოროტი არ ვარ, მაგრამ ძალიან ხშირად მომდომებია, რომ აი ეს მსგავსი ფილმი ნანახი ექნებათ ალბათ, ეს ფილმი ლარს ფონ ტრიერის. ძალიან ხშირად მინდება ხოლმე, რომ საქართველოში აი უხა ეს ფინალი როგორც არის, ხოლმე და ხოლმე ძაღლებს რო დატოვებს და ქალაქს რო გაწყვეტს, ერთი ორჯერ მინატრია ეს ფინალი. სხვათაშორის აი ბოლო წლებში მომეწონა გოგონა დრაკონის სტატუსი, ძალიან მომეწონა. ინგლისელი პაციენტი მომწონს, კიდე რა მომწონს. მომწონს, რაღაცები მომწონს, როგორ არ არის ხა ისე რა. ხო და სამყარო როგორ შეიქმნა შენი აზრით? აი მე არ ვიცი, აქ სამყაროს მთელი სამყარო დაობს ამაზე, როგორ შეიქმნა. ხო და შენი აზრი როგორია? აზე არა ვარ, არ ვიცი. საქართველოს ლაპარაკი ჯობია, რა მართლა არ ვიცი, ბევრი ძალიან სადავოა ეს ყველაფერი, არ ვიცი. საქართველოში გაკეთებულ პირველ ვიბრატორს რას დაარქმევთ? გაუკეთებიათ? აი ნუ გააკეთებენ და შენ რო გთხოვონ, რომ დაარქვი სახელი, რას დაარქმევთ? რაღაცის მოიცემ, ცდელობა იქნებოდა და მე პირველი სიტყვა არ ვიცი. არც ზოგადად კარგი იქნებოდა. ხო და კარგი იქნებოდა ეს ფაქტი. სახელს რას დაარქმევდი? ვიბრატორს რას დავარქმევდი? თუ ფაქტს რომ ვიბრატორში? თვითონ ვიბრატორს.
ერქვას ვიბრატორი საერთაშორისო სიტყვა და კარგი არის ალბათ დამკვიდრებული არის უკვე სამყაროში და იყოს. მივიღოთ რაღაცეები სხვა ქვეყნებიდანაც არ არის ისე რომ ვამბობთ ყველაფერი საშინელება შემოგავთ საზღვარგარეთიდან ვამბობენ ასე არ არის. ერქვას ვიბრატორი. აი, ვიბრატორო. აი, კაცი რომ მოგწონს პირველი სად უყურებ? თვალები. თვალები? იმიტომ რომ რეალურად სოკიურამის ფეხსაცმელი საათი არა თვალებში ჩანს მისი ენერგეტიკა ენერგეტიკაა ჩემთვის თავარი მამაკაცი რომ მომეწონოს აი როგორი ენერგეტიკა უნდა მოდი აი უნდა დამწვას ცოტა ოო ეხლა წვავს ვინმე დღეს დღეობით არა სხვათაშორის ჩემს პირად ცხოვრებაში არაფერი ისეთ საინტერესო არ ხდება რომ ვინმე დამწვას არ ვიცი რატო და შეიძლება კარგიც არის ახლა მაგრამ ეს შეყვარებული ვარ ნაკლებად შრომის უნარიანი ვარ და ეხლა მომწონს ის ტემპი და ის რითმი რომელიც მაქვს, ანუ მუშაობ ბევრს. ტატუები თუ გაქვს? კი, რამდენი ტატუ მაქვს? ფეხზე მაქვს ბოლო ტატუ. აი აქედან აქამდე ხელზე. რა გაწერია? J'ai besoin de ton énergie ფრანგული მეყვარს ძალიან. მე პრინციპში სპეციალისტი ვარ ფრანგული ენის და ლიტერატურის. და რა რას ნიშნავს? მე მჭირდება შენი ენერგია და არის მზე, მზე მახარ, ანუ მზის ენერგია მჭირდება, იმიტომ რომ ზოგჯერ გონია ხოლმე რომ დეპრესია მოხს და ენერგია თვარ ესე მგონია ხოლმე და და გადავწყვიტე რომ მზის ენერგია მჭირდება. ზურგზე მაწერია ქართულად, რასაც აგასცემ შენია. და მე ფიქრობ რომ ძალიან დიდი სიბრძნე არის ამ სიტყვებში და დამცინია ხოლმე ჩემი მეგობრები და გაეცი გაეცინინ მაგრამ მართლა ესეა რეალურად რასაც გავცემთ გვიბრუნდება სხვადასხვა სახით რა ეს მგონია აუცილებელი არ არის რომ იმავ დღეს შეიძლება 10 წლის მერე რაღაცა შეიძლება მიხვდე კიდეც რატომ ხდება ეს ქმედება გაგახსენდეს რომ ალბათ ამიტომ 10 წლის უკარო ესე მოხდა ხალხზე მაქვს 1 2 აქ მაქვს კიდე კრისტალი და 1 მინდა კიდე ხო და რა შრამი მაქვს მუცელზე და მინდა დავფარო ახალი და დავფარო მინდა რომ გავიკეთო მაქმანი მიხვდეთ კაცები მაქმანი რა არის რაც ისე ლამაზი ფიგურები მინდა რომ გავაკეთოთ და არასოდეს უაზროთ არ ვიწერ როცა რაღაც მაწუხებს ან მიხარია ან რაღაც მჭირდება მაშინ თავში რა ფრაზას მომდის იმას ვიწერ შენი ნარკოტიკი რომელია მე არ გულწრფელად გეუბნებით ჩემი ორგანიზმი ვერ იტანს არაფერს მდგომარეობას სასმოსაც ძალიან ცოტა სვა და ახლა მოგატყუებთ რომ თქვა რომ არ გამისინჯავს ცხოვრებაში, ანუ ეს მას არ ნიშნავს რომ ახლა წავედი და ნემსი გავიკეთე. ქვეყნებში სადაც დაშვებულია coffee shop-ი, ნამყოფი ვარ ნამდვილად. კექსიც ნაჭამი მაქვს, მაგრამ დიდი არაფერი. არ გადავირიე გულწრფელად. და მინახავს ჩემი ნაცნობები მეგობრები თქვა დაექსტაზებულები კლუბში და აი ამის მეშინია ძალიან და არ გამისინჯავს იმიტომ რომ მაქვს ნევროზი მართლა პერიოდულად დავდივარ ხოლმე ნევროპათოლოგთან და აი ამის მეშინია რა და შეიძლება ამიტომც არის რომ ეს არის მიზეზი რომ კლუბურ ნარკოტიკს არ ვეტანები მართლა ვამბობ ხოლმე გულწრფელად მოსწემ მომწევია coffee shop-ში ხო და ის შევეშოთ ნარკოტიკებს ისგან кайფობ ისგან кайფობ აუ გააჩნია ზოგჯერ ფლირტით ისევ кайფობ მირჩევნია ყველაფერს სექსაც ზოგჯერ კი გააჩნია ხო და ქართულ კაცებში ის გამოარჩევდი ვინ არის სექსუალური ქართულ კაცებში ვინ არის სექსუალური და აი ვთქვათ პირობითად ვიღაც გონია სექსუალური და აი ნახევარსაათი საუბრობ და მენტალურად ისე ჭედავს რომ აღარ გესექსუალურება რა ან პირიქი ძალიან მახინჯია და მახინჯია, ნუ ძალიან პირობითად ვამბობ, არ ჯდება, ვთქვათ, მისი გარეგნობა იმ რაღაც ჩვენ გემონებაში არ ჯდება და იმდენად საინტერესოდ მიდის საუბარი და იმდენად საინტერესო შინაგანი სამყარო აქვს თუ რაღაც, რომ ძალიან სექსუალურია. არ ვიცი, ესე დიდად არ გავგიჟებულა. ყოველ შემთხვევაში, ვინმე ისეთი რომ შემხვედროდა, რომელზეც გადავირეოდი, ალბათ დღეს მარტო არ ვიქნებოდი და ძალიან ხშირად ვარ მარტო. და ქალი ვინ მოგწონს ქართულად? ვიზუალურად ბევრი ლამაზი ქალი ყავს ჩვენ. აჰა. შენ რომელი მოგწონს? სამწოს ლიკა ქავჟარაძე. აჰა. შორინა ძალიან ლამაზია. ძალიან მომწონს სალომე ღვინიაშვილი მომწონს. მომწონს. ქალთან თუ გიფლირტავია? არა, ვარ ჰეტეროსექსუალი და ხე გეტყვი საინტერესო ამბავს. აჰა.
მე აი ხა 31 კვირის უკან გადავიღე ლესბო კლიპი. არ ყოფილა ჯერ პრეზენტაცია, ნუ ძალიან ლესბო არ არის, არაფერს არ ხდება. Და ძალიან გამიჭირდა თამაში და მან მივხვდი რომ ლესბო კლიპი ანუ სიმღერაზე. სიმღერა არის კი და გადავიღე ძალიან ამას გამოვიდა სხვათა შორის არ გასულა ეთერში, მე მგონი არის. მე და შორენა. მე და შორენა და ისე გვეცინებოდა რომ მიხვდი რომ ძალიან ჰეტერო ვარ. მიუხედავად იმისა რომ აი თქვა თითქოს ყველა მომკაცი ოსმობს საქართველოში რა შორენა და ხელი მოკიდე ის იწყალს ორ კიდევ და ვერც მე. რაღაცა ვეხუტებით, რაღაცა ვითომ ვეფერებით, მაგრამ ძალიან მართლა გაგვიჭირდა რეალურად. რა ქვია სიმღერას? რა გიპასუხო? ასე ხასიათზე ვიყავი და ესეთი ტექსტი გამომივიდა, ძალიან თავის უფლებაზე გამოვიდა და ბევრი თემა უხდებოდა კლიპს და გადავწყვიტეთ, რომ გავკეთებინა პატარა. რატოა სკანდალი ვერ ხვდები, მაგრამ ამ ქვეყნისთვის ალბათ სკანდალი არის ეს, რომ ორი გოგო სიყვარული. ორი გოგო სიყვარული ალბათ უკვე სკანდალი. არ ვიცი, მე ვთვლი რომ ძალიან ნორმალურია ზოგადად სამყაროში, ვისაც რა უნდა ის უნდა აკეთოს და არ ვიცი. მე გავაკეთე, ვთქვათ, ჩემი მხარდაჭერა გავაკეთე, ყველანაირი უმცირესობას მიმართ ის იქნება. ალგებეთა საზოგადოება, რელიგიური მცირესობა, ეროვნული თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ. აი ქრისტესთვის რო შეგეძლოს ერთი კითხვის დასმა, რას კითხავთ? ქრისტესთვის, ქრისტე არსებობს, რა ვიცი აბა? არ არსებობს. ასე ქრისტე როგორც ადამიანი, არ ვიცი. ჩემთვის არ ვიცი, ქრისტე არის მორალი. და ხა ყველა ადამიანს თავისი მორალი აქვს რა. და ჩემთვის არის მორალი, ჩემ მორალს რა არ ვიცი. როგორ გკითხავდი შენ მორალს, კაი. ჩემ მორალს რა გკითხავდი? აჩა რა პერიოდულად რა კითხვებს მაქვს ხოლმე, პასუხობ ან კმენდებით ვაკეთებ ხოლმე ასე. არფის არ გკითხავდი. ყოველ დღე შეიძლება 1000-ნაირად შეიცვალოს. რაღაცა საჭიროება გახდეს ეს ხანერად მოიქცე ან სამსახურის გამო ან რაღაცი ყოფილი ცხოვრების პირობების გამო ან რაღაც არფერს არ მკითხავდი. არ მაინტერესებს წინასწარ მომავალში რა იქნება. დღევანდელი წყლით ცხოვრობ. წყლის ადამიანი ვინ არის შენთვის აი ამ წყლის? ამ წყლის ადამიანი აი არ ვიცი, ახლა წელი რო თქვი ძალიან გული დამწყორო ბატონი კახაბენ თუქიძე გარდაიცვალა და მე ვიტყოდი რომ წლის და 10 წრეულის და დამინდა რომ მისი ხსოვნა იყოს გულწრფელად. აი ესე ძალიან დიდი ხანი არავის გული არ დამწყოდია ბატონი კახაბენ თუქიძე. ხო და ვინ გინდა რომ თოვლის ბაბუის ფორმაში მოვიდეს? აუ ხაბიერ ბარდემ მინდა რომ მოვიდეს თოვლის ბაბუის ფორმაში და ნუ არ გაუშვებ. რამდენ ხასაც ვეცდები რომ დავაკავ ყველანაირი გზებით ვეცდები რა. რა გინდა რომ მოგიტანოს? თუ თვითონ მოვიდეს. როგორც ძალიან ძლიერი კონკურენტი ყავს და პენელოპას ქმარი არის კრუსის. ხო, ვიცი ხო. აი ჩემ გიჟდები ამ კაცს. რაც პირველად დავინახე იმის მე არ ვიცი, აი ხო არ არის სიმპათიური, მაგრამ აი ძალიან მომწონს. ხო და რომ მოვიდეს შეძლებ დაკერვას? ვეცდები, აი თელ ჩემ იმას მომხიბვლელობას ჩავრთავ და რამოდენიმე სიტყვაც ვიცი ესპანურად და მაგას ყველაფერს მოვიშველი. ლესბო ამაშუკელს თუ იცნობ შენ? აი ხა ფიქრობ მოყვე თუ არ მოყვე? მოყვე აუცილებლად. ეს ლესბო ამაშუკელიდან ვიცნობ. მე ყავი ბავშვი 13-14 წლის და როგორღაც მოხდა გორში ჩვენს ოჯახში და იქ იყო რაღაცა ეს იყო ვახშამი იყო და მამასთან ბევრი სტუმრები იყო და მამას მეგობრის მეგობარი იყო და ჩვენთან იყო და დამამახსო რა ვკაცვა თავი თავისი უცნაურობები თუ არა მე პრინციპში არც მერიდება თვითონ თუ არ ერიდება რა სისულელებსაც ამოსმის მოხდა 13 წლის ვიყავი მოკლედ და მაჩემ არის ტიპიური ქართველი კაცი და ორი ჭიქარო დალია იქ ქართველმა მამებმა რო ეცეთ აი ჩემი შვილი ასე უკრავს რომ შვილო მოდი დაუკარე თუ რაღაცებს მა ხოდა ნახე რას დაუკრავდი სიმღერა არ მეყვარდა თავიდან ნუ ეხაც დედათავ გიშტებ და რაღაც რეგთაიმი დაუკარი რა და ამკაც ძალიან გაუკურდა და შეშურდა და იგივე რეგთაიმი დაუკრა უფრო ხმამაღლა გავცებული ვიყურებდი. მე რაღაც დაუკარი და ამას მეც უკრავა და უფრო ხმამაღლა დაუკრა, ვიდრე მე დაუკარი.
და მახსოვსაც ჭამა ძალიან ბევრი და რაც ვერ ჭამა პარკებში ჩაალაგა და წაიღო და ძალიან გამიკვირდა რა. რეზო ამაშუკელმა. Და ყველაფერზე ამბობდა დედა რა კარგია, დედა რა კარგია და იმდენი იძახა რომ ყავს რო უნდა უთხრა რა წაიღეს ახლიდან წაიღეს ახლა და ვიკითხე ბოლოს რომ ეს უზრდელი კაცი ვინ არის თქო და მითხრეს რომ რას ამბობ რა უზრდელი ესო წერალი რეზო ამაშუკელია ხო მამაღლა აღარ გამოიმეორა და ნავით მე ვფიქრობ რომ არ შემცდარ ვარ 13 წლის ასაკში. შეგიძლია ერთხოვო რომ მოვიდეს აქ. რეზო ამაშუკელი? რა უნდა გააკეთოს თორე მოვიდეს? დალაპარაკება მინდა. ბატონო რეზო, რაც როგორც ჩანს არ ხართ მორიდებული, იმიტომ რომ ძალიან თამამ განცხადებებს აკეთებთ ხოლმე და მოდით დათოსთან და ისაუბრეთ გულწრფელად. რა ვიცი, გიშჩევდით რომ მოხვიდეთ. გულწრფელობა საერთოდ ყველაზე კაი არის. აი ამათან ამათგან ვისთან ერთად წახვიდოდი უკაცრიელ კუნძულზე. უკაცრიელ, ნუ ეხა ორი გარდაცვლილია ეხა და რა. არა, ნუ ერთხოვად. ცოცხალი რო იყოს. სვიადი დამძაბავდა, ბაბუ გაიტიპი იყო. ანუ როგორც პოლიტიკოსი მაგას არ ვამბობ. ჩემთვის ძალიან ძლიერი პოლიტიკოსი იყო, მაგრამ წინა საუკუნისთვის ალბათ. Ну, ყველა მიცის რომ მე მიშას ძალიან დიდ პატივს ვცემ, მარგველაშვილს არ ვიცნობ, მაგრამ მასაც პატივს ვცემ ბოლოთვეებია უკვე. ძალიან მომწონს ვეტოს გამოყენება რო დაიწყო, მაგრამ ну, მოკლედ პატივს ვცემ მარგველაშვილს. ბოლბოლა ჩემი ქვეყნის პრეზიდენტია. მიშა მაგრამ მევასება, მიშა მიიღო. მიშასთან წავიდოდი უკაცრიელ კონძულზე, არ მოვიწყენდით. რითი გაერთობოდით? აუ ყველაფრით ჯერ მარტო ძალიან საინტერესო ისტორიებს ყვება ყოველთვის. მე რაც ბევრი რაც არ ვიცი მასწავლდა რაღაცებს, მომიყვებოდა, ვიხალისებდით. რა ვიცი, რას გავაკეთებდით უკაცრიელ კონძულზე? Ну, ფიქრობ ამ ადამიანებსგან ყველა საინტერესო მაინც მიშასთან ერთად იქნებოდა. იმხელა ენერგია აკადემიას და იმდენი ცოდნა აქვს, რომ არ მოვიწყენდით ალბათ. აი ესეთი კოცნა თუ გქონია ცხოვრებაში, რომელსაც ვერი ვიწყებ. ჰა, მოჩადე ეგეთი კოცნა, ну, ეტყობა არ მქონია ჯერ, თორე ხო გამახსენდებოდა. ფერი წინ გაქვს ესე იგი. ა, ეგეთი კოცნა თუ მქონია. ისე შეიძლება რომ შეთან გიყო რე შოუში. არ მიკოცნია ლოყაზე ვაკოც. ვიცი ხო, წინასწარი ყო ეგ და თქო. კი, წინასწარი ყო ხო და ხო და ეს გამომარიაჟეო და გამომარიაჟე რა. პუჩებში რატო არ აკოცებს? ვერ ვაკოცებ შალვას პუჩებში. რატო? პუჩებში უნდა აკოცებ ადამიანს, რომელიც მაგრა გევასება და შალვა არ მევასება, როგორც მამაკაცი. კაი, შემდეგ სტუმარს დაუტოვე ამი კითხვა. აუ, შემდეგ სტუმარს შემდეგ სტუმარს რა დაუტოვო კითხვა? მაცადე მოვიფიქრო. კაი. ა, შემდეგ სტუმარს ვკითხავდი, მოწოს თუ არა დღევანდელი საქართველო. ძალიან დიდი მადლობა, მოხედი, წარმატებებს გისურვებ. მადლობა თქვენ და წარმატებები.